საქართველოს ღია მმართველობის პარტნიორობის ორგანიზაციის თავმჯდომარე გახდა გაეროს გენერალური ასამბლეის 72 სესიის ფარგლებში გაეროში ღონისძიება გაიმართა, სადაც გიორგი კვირიკაშვილმა საფრანგეთის პრეზიდენტისგან ემანუელ მაკრონისგან თავმჯდომარეობა ოფიციალურად გადაიპარა. სიტყვით გამოსვლისას პრემიერმა იმ ძირითად მიზნებზე ისაუბრა, რაზეც საქართველო ერთი წლის განმავლობაში აქცენტს გააკეთებს. აღსანიშნავია, რომ საქართველო ღია მმართველობის პარტნიორობის ისტორიაში 75 ქვეყნისგან შემდგარი ორგანიზაციის თავმჯდომარე პირველად გახდა.